დღეს ჩვენი საზოგადოების ყურადღება კონცენტრირებულია იმ შემზარავი ტრაგედიის მიმართ, რომელიც მოხდა თბილისში. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მე მინდა ღრმა მწუხარება გამოთქვა და მიუსამძიმრო ოჯახის წევრებს. 2001 წელს დაბადებულ არასრულწლოვანს ლევან დადუნაშვილს მრავლობითი ჭრილობების მიყენების შედეგად საავადმყოფოში მიყვანამდე ეს არასრულწლოვანი გარდაიცვალა. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ დღეს მდგომარეობით დადგენილია ფაქტი, ჩამდენი ამ ფაქტის და წაყენებულია ბრალი, მიმდინარეობს გამოძიება. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ მეორე ბრალდებული, რომელიც ასევე იდენტიფიცირებულია, მაგრამ ის ჯერ არ არის დაკავებული და მიმდინარეობს ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებები მის დასაკავებლად და ასევე 2001 წელს დაბადებულ დავით სარალიძის მკვლელობაში ბრალდებულიც იქნება ასევე დაკავებული. სამართალდამცავმა ორგანოებმა დაკითხეს დაახლოებით 150 პირი. ესენი გახლდათ არასრულწლოვანის მშობლები, მათი ოჯახის წევრები, ასევე მათი კანონიერი წარმომადგენლები. როგორც ფაქტი გვინდა დავაფიქსიროთ, რომ გამოძიებასთან თანამშრომლობის სურვილი გამოთქვა ძალზედ მცირე ქალხმა, ვინც პირადად იღებდა ამ დანაშაულში მონაწილეობას, ან რაიმე სახის შემხებლობა ჰქონდა ამ დანაშაულთან უმკაცრესად, ობიექტურად და რაც თავარია სამართლიანად იქნება დასჭირი. ამ მომენტისთვის არის ამოღებული ორი ცივი იარაღი და ეს არის ის ფაქტი, რომელიც ჩვენ გვაქვს. ჩვენი ინფორმაციით ამ საქმეში მონაწილეობდა ორი იარაღი და ორივე დღის მომენტით არის იდენტიფიცირებული და ამოღებული. Thank you.